მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ავიღებთ ვიდეოს, ასე რომ რჩით ბოლომდე. ეს არ მახსოვს უკვე მერვე ვიდეო. წინა ვიდეო ავიდა 17 ნახვაზე. და ой ძალიან გახარებული, მაგრამ როგორც და წინ ნახვა მაინც მინდა რომ მქონდეს აი ყოველ ვიდეოზე. ძალიან გთხოვთ, ყოველ ერთ ვიდეოზე მინუს 30 ნახვა. ბევრი ადამიანი ნახულობს ძალიან. რატომაც დავიწყოთ მატჩი. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ. ვალვერდე. ვალვერდე გადაიყვანა ბურთი კაპდაველასთან. აბა ვნახოთ. 51 ვიდეოს იმით გადავიღებ. აი 51 ვიდეოს გადავიღებ მამაჩემის ნადირობაზე და ცხოველებზე აუცილებლად მაგაზე გადავიღებ ორ საათიან ვიდეოს. თუ გინდათ უნდა დალაიქოთ ვიდეო. აი ლაიქები ოთხი ლაიქი მომგროვდა აი იმ ვიდეოს რო დავდე ოსმან დემბელეს გოლი. ძალიან კარგია რომ გეწონათ ეს ვიდეო, ესეთი ვიდეოები გავუშვი უკვე. გრიზმანი რა შტანგას მოხვდა. აბა ვნახოთ. უსმან დემბელე. ოჯახ უსმან დემბელეს შეიწირია საჯარიმოში, მაგრამ გაცავათ, მაინც ვერ შევიდა საჯარიმოში ისე რომ გაეტანა გოლი. ვლაოვიჩი. ვალვერდე, რონალდინიო, ბელინგემი. აბა კვარაზე პასი ხვიჩა, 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 ხვიჩა კვარაცხელია. იდეალურად თამაშობს ხვიჩა. ვირცი დანებდა მას, აბა ხვიჩა. მაინც ხვიჩასია ბურთი, აბა ნესტაც მოტყუილდა. ორჯერ კომპანიც მოტყუილდა, დარტყმა და რა გოლი ხვიჩა! რა გოლი ხვიჩა კვარაცხელია. მეორე ვითავს ვნახოთ. თი მეორე, მესამე ვალვერდე იყო არა. ოჩი ხვიჩას ამდენი ცრუ გააკეთა. ვლაჰოვიჩი, ვირცი, მე პასი კამპოსზე, კომპანს ჩავიდა გრიზმანი. აბა ნესტა, კაპდაველა, კვარაცხელია. დემბელე. რონალდინიო. აბა ვალვერდე, აი აი, ვირცი, ვირცი შეიძლება გოლის გატანის შანსი აქვს, ვირცს დარტყმა და უნდა წაიღონ ბურთი, მაგრამ დამთავრდა პირველ ტაიმი. გახსენებთ, ლაიქი თუ გამოიწევთ და დააჯერეთ წითელ subscribe ღელაგს. ჩემს შემოვიდა მოიტანსე. აბა ვნახოთ. რონალდინიო, მაშერანო, ბელინგემი, რუდიგერი, ჯუდ ბელინგემი. რუდეგერი. როდრიგო, რა გოლი! რა გოლი! რა კარგი გოლი როდრიგოს. გრიზმანი. დემბელე, დემბელე შეიწირია საჯარიმოში, შეიძლება წაართვა კაპდაველამ. რონალდინიო, კევინ ე ბროინე ვნახოთ რა სცამს, აბა ტომასა რო ხომ მოტყუილდა ნანასი გაუშვა ბურთი რონალდინიოზე, რონალდინიო შეიძლება დარტყმა მაინც გაიტანეს. როგორ მიუტიეს მეორე ტაიმში 2-1 ანგარიში.. ვნახოთ შემდეგ სიზამე. ვნახოთ, აბა ვნახოთ. იწყებს ანტუან გრიზმანი გათამაშებას ვალვერდე. რონალდინოს რო გავუკეთე ნანასი, ყოჩაღ ნანასი. ყოჩაღ ნანასი იდეალურად თამაშობს. აბა მანჩესტერ, ანუ უნდა ამოართვან ბურთი. აი ხაზს თუ გადაცდნენ, უნდა ამოართვან აუცილებლად. რონალდინიო შეიწირა საჯარიმოში. რონალდინიო გააგდებინა წინ ბურთი. ერთი ის გადაარჩენთ, რომ ხო, უბრალოდ გავიგე. ერთი ის გადაარჩენთ, რომ მოიგერიონ ბურთი, მოიგერიეს. აი სად აქვთ შანსი, მაგრამ ჩაწოდება აბა რონალდინიო, ნანასი და ისე ცუდად ითამაშა. კაკა გავიდა და ვანერი შემოვიდა. კიდე კუთხური. კაცო, აქ ეკრანი ამოვბრუნე. ვალვერდე წაიღო ბურთი, კვარაცხელია, გრიზმანი, ბოლო შანსი, ბოლო შანსი. როსალესი. აბა ვნახოთ ბელინგემთან, კევინ დი ბრუინი, კევინ დი ბრუინი შეიწირა უკვე საჯარიმოში. კევინ დი ბრუინი პასი ხვიჩაზე, ხვიჩა! და ჯარიმა, პენალი. რატო არ ნიშნავს პენალს მსაჯი? იქით მეგობრებო. მოდი ეს აღარ ვითამაშოთ და სამი ვითამაშოთ, აი რა რომელი მეგობრებო იცით? ეს ვითამაშ, ეს ერთი ხო ვითამაშოთ უკვე და სამი ვითამაშოთ, აი ეს. წუთნახევრია. აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ. ძირითადად 6 წუთიან ვიდეოებს ვიღებ მე. ნუ სულ მცირე ხო? მე მოგწონდეს ვიდეო დავანებთ უკვე. 14 ნახვაზე ასოლე. ვნახოთ. ლუკება ყავს გრიზმანს წინ. ლუკება მიყვება აქ დემბელე შეიწირა საჯარიმოში. აბა ხვიჩა, ხვიჩა კვარაცხელია, ხვიჩა, ხვიჩა დარტყმა. ხვიჩა კვარაცხელია ბურთთან. აბა ვნახოთ. ანტუან გრიზმანი და მაინც გაიტანა. უნდა გამოეგდო, მაგრამ აბა დი ბრუინი. არა, არა. დარტყმა როსალესი. დარტყმა! 4-1. ანტუან გრიზმანი, ანტუან გრიზმანი. ერნანდეზი აქ კვარაცხელია. იდეალურად თამაშობს პასი გრიზმანზე, გრიზმანი დარტყმა! 7-1 ძალიან ცუდია. უსმან დემბელე მიუსწრო ამ ბურთს. მარკოს ლატესთან შეიწირა საჯარიმოში, აქეთ იჯირვანდა იქთან, მაგრამ 1-1 წააგეს ეს მატჩი, მაგრამ რაც მთავარია, მაინც მეგობრობა იმარჯვებს. კარგი, არა უშავს მაინც არაფერი არა დასანანი. და მოდი გადავიდეთ მეორე მატჩზე. იმედია ყველას მოგწონთ ვიდეო, მეჯიბრება ბენგალურუ. მე მიქო მიწერია, რადგან ოლიმპიკ ლიონეში თამაშობს მიქა უტაძე. ჯორჯ მიქა უტაძე, იგივე გიორგი მიქა უტაძე. აბა ვნახოთ რა განწყობით იქნება. რა განწყობით იქნება ბენგალურუ. კომპანი უდგას გრიზმანს წინ, მაგრამ არაფერი არ უგაშინებს. აი აქ პასი. კარგი პასი, თავი თამაშობს! გრიზმანი უნდა შეიწიოს საჯარიმოში ყველა ვარიანტში, მაგრამ არა. საჯარიმოში უნდა შეიწიოს. კარგი პასი გაკეთდეს, აი შეიწია საჯარიმოში ანტუან გრიზმანი. ხვიჩა, დარტყმა! რა კარგად წამოდგა. რობერტო კარლოსი მოტკბილი და აბა კვარაცხელია. გრიზმანმა წაიღო ბურთი კვარაცხელიასთან. კევინ ე ბრუინი გრიზმანთან გათამაშება უნდა მოხდეს, მაგრამ ვერ. აქაც ვაგებთ, მაგრამ არა უშავს, წაგება და მოგება ძმები არიანო. ხვიჩა! ეჩნდება ჯარიმა. აბა გრიზმანი, კვარაცხელია დაუბრუნდა გრიზმანს და არის 4-1. მგონი 4-1 სრულდება ეს მატჩი. დარტყმა შორიდან. კომპანისთან რას გახდება? რობერტო კარლოსთან იდეალური სულ მოძრაობა, დარტყმა! 4-1, კიდევ ერთი მატჩი და დავამთავრებ ამით ვიდეოს 153 გოლი. ვინც დაწერს რამდენი მოგება მაქვს მთლიანად ფეხბურთში და აქ იმას გამარჯვებულს გამოვარჩევ. ესე რომ, აბა დაიწყო მატჩი. ხვიჩა. როსალესი, კარგია როსალესი. ხვიჩა. ზიდანთან ვერაფერს ვერ გახდა, მაგრამ როსალესი. კვარამ წაიღო ბურთი, მაგრამ ჯარიმა. გრიზმანი, აბა გრიზმანი, კვარაცხელია. გაიტანა გოლი. ხვიჩა. გრიზმანზე პასი. მეგობრებო, უნდა განლაგოთ, იმიტომ რომ დილაზეც ვერ მიჭირს. ნანასი. რა კარგად შევიდა საჯარიმოში კვარაცხელია. კვარა დარტყმა აიღო. მეკარეები ძალიან კარგია. ხვიჩა, დარტყმა შორიდან გაუშვა. აქ დემბელე, კაკა ურტყავს. ანტუან გრიზმანი. წავაგეთ, მაგრამ გთხოვთ, ამის გამო ნუ დამაკლებ ლაიქ, ძალიან გთხოვთ. გრიზმანი! მთავრდება მატჩი. ამას დავამთავრებ მატჩი, აბა ნახვამდის გამომიწე და დასაბსკრაიბეთ და დასაბსკრაიბეთ და გააქტიურეთ. აბა აბა ხო.